იავნანა იავნანი. ექიმები დაუნდობლობის გამო პირველი შვილი დამეღუპა. უყურადღების გამო გაჭირებულ ადამიანს არანაირი ყურადღებას არ მაქცევდნენ. შურმკვდარი დედისთვის ერთადერთი იმედის ნაპერწკალი მისი მეორე გოგონა ხატია იყო. თუმცა ცხოვრება სასტიკი აღმოჩნდა. ხატია უკვე 26 წლისაა და მისი ხმა როგორია, ეს საერთოდ არავინ იცის. დიახ, გოგონას არათუ საუბარი, გერების წარმოთქმაც კი არ შეუძლია, ვერც გადაადგილდება. მას თავის ტვინის სერიოზული დაზიანება აქვს. როდესაც უცხო ადამიანს ხედავს, თავს ზემოთ არ სწევს, რადგან შიში აქვს. ბავშვობაში მისი თანატოლები დასცინოდნენ, ზოგი კი ქვებზე სვროდა. ნეტა ისე არ მოკვდე, რომ დედა დამიძახოს. ვარ მეორე ჯგუფის ინვალიდი და სიარულიც არ შემიძლია, მაგრამ ვატან ძალას რომა ამ ბავშვი მშიერი რო არ ამყავდეს, უსუფთავო არ ამყავდეს. მე თვითონ ვაბანავებ, მე თვითონ ვაჭმევ, ჭალაში დავდივარ და აი ეს ფიჩხები მომაქვს და ამით ვათბობ ჩემი ავადმყოფსა და მე თვითონ ინვალიდი ქალი ვთბები. შეხედეთ, ცხოვრების უსამართლობამ ხატიას 54 წლის მამა 80 წლის მოხუცად აქცია. ოთარი აფხაზეთის ომში წინა ხაზზე იბრძოდა, ომში დაღუპვას გადაურჩა, მაგრამ ცხოვრების უსამართლობას ვერ დააღწია თავი. ეს არის სასოწარკვეთილი მამა, რომელიც თოჯინას ეფერება და გულში ნატრობს, იქნებ სასწაული მოხდეს და ამ თოჯინამ მაინც დამიძახოს, მამა. არ მოგეჩვენათ, კარდონებს აწყობს საბრალო ცოლ-ქმარი გატეხილ საწოლზე, მიუსაფარი ძაღლიც კი ვერ დაიძინებს აქ. მთელ კედლებზე მოდებული სოკო ისე წამლავს ორგანიზმს, რომ აქ გადარჩენა უბრალოდ შეუძლებელია. ღვთისნიერო ადამიანებო, გადაარჩინეთ საბრალო ოჯახი, ისინიც ხომ უფლის შვილები არიან. ეს დიდი სიკეთე აუცილებლად წინ დაგხვდებათ თქვენი ცხოვრების ყველაზე რთულ გზაზე. უკვალოდ ხომ არაფერი იკარგება. გადარიცხეთ ნებისმიერი თანხა ჩერნოვეცკის ფონდის ოფიციალური საიტის მეშვეობით.